ჩრდილოეთ ინდოეთში 200 მეტრის სიღრმის გვირაბში მყოფი 51 მუშა უკვე ამოიყვანეს. მეწყერმა იმ 4-5 კილომეტრიანი გვირაბის ნაწილი ჩამოანგრია, რომელსაც ისინი აშენებდნენ და მშენებლები 200 მეტრის სიღრმეზე მოიყოლა. Машველებმა მათ ამოსაყვანად გამოიყენეს ამერიკული საბურღი მანქანა, რომლითაც 1 საათში 5 მეტრამდე სიღრმეს ბურღავდნენ. Რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ამბავია, რომ ასეთი დიდი კატასტროფის შემდეგაც კი ყველა ადამიანმა შეძლო უსაფრთხოდ გამოსვლა. Ძალიან რთული დავალება ჰქონდა, მაგრამ 16 დღის განმავლობაში მთელი ქვეყანა ვიბრძოდით მათ გადასარჩენად. ამჟამად მუშებს პირველადი სამედიცინო შემოწმება უტარდებათ. ჩამოშლილ ნანგრევებში მაშველებმა პირველივე დღიდან გაიყვანეს პატარა მილი, საიდანაც მუშები იღებდნენ ჟანგბადს, აქედანვე აწვდიდნენ მათ საკვებსა და წამლებს. გვირაბის გარშემო შეკრებილი ადგილობრივები და ოჯახის წევრები სიხარულით შეხვდნენ ნანგრევებიდან ამოყვანილ მუშებს. ნამდვილად საოცრებაა, რომ 41-ვე მუშა უსაფრთხოდ და სახსალამათი დაგვიბრუნდა. აღსანიშნავია ისიც, რომ გვირაბში იყო სამედიცინო საშუალებები. შესაბამისად, მუშებს შეეძლოთ ერთმანეთისთვის პირველადი სამედიცინო დახმარება გაეწიათ.